რა შვები შენ? ჩაქიმული ვარ, რა ვქნა, ნერვიულობ, ზარის ზარზე მაგ რა. კაროჩე, სიმონ, ერთას გეფიქსები რა. სვეტში გეუბნები ძმობას ვიცავარ რა. რა? ძმობას ვიცავარ, იმენა კანონი, იმენა კანონი უნდა შემეიგო პარლამენტში, კაროჩე, ჯერ ბიჭო იქ გამოთქმა, აი შევეცი მაგის თქმებს, ვინც ხან მაი თავიდან მეიგონა, კაროჩე, რომ იგი ქალს ასახს არ ეკითხებიან. რა ის ქალს ასახს არ ეკითხებიან? როზიშვილი იყო თვითმკვლელოვანი, მაი მუხლი უნდა იყოს. მე ყველა ასახს მისი ხიბლი აქვს. მეც ახლა უკვე გავიზარდე, მომისმინე. დედას ვიცავარ, რაგებ მოკლედ მოგიყოვი რა, რაზე ვარ, გული რაზე ვწყდები. ჩემი ძმაკაც ქონდა რომანი სამი თვეა, კაროჩე რა და პირველი ღამე ქონდნენ აგერ 35 სართულზე სანამ მზის ჩასვლას ერთად უყურებდნენ მეთქი ვიფიქრე გეიგე რომ დატკრება ბიჭი სიმონი იგი რა გოგო მას ეგონა რომ პრინცესას ხდებოდა რა 20-25 წლის გოგო გეგონებოდა და ბოზიშვილი იყო რეანიმაციაში მოხვდა რა მომხდარა ხომ იცი? კაროჩე სიმონი ამ გოგოს უთხრია სიბნელეში მევასებაო კაროჩე და რო არ დაენახა ალბათ კაროჩე და იმ სექსუალური აქტის შემდეგ ხელოვნებით რომ დაკავდნენ კაროჩე აი ჩემი ძმაკაცი არ და პარა ტუალეტში უნდოდა ალბათ გადავლება უნდოდა ტანის და მე ვიყო ბოზი ყროჩი ქონდა გაყვეხილი კაროჩე წარბი ამ ქალის წამწამები იღლიაში ჩემი დედას ვიტყო ტუალეტში შევიდა გოგო და იგი რა ქვია პროტეზი გააძრო ბოზში ხო ორი კბილი არ ქონდა. გადააძრო საბანი და აი მისი პრინცესა რო ეგონა პრინცესა იყო ფანტომასი გენში და ჩემი დედას გეფიქსე.